ხეს გეიშებზე მოგიყვებით. იაპონური სამყაროს ალბათ ყველაზე იდუმალ ქნილებებზე და ბევრ უცნობ დეტალსაც გაგანდობთ. თვითონ სიტყვა გეიშა იაპონურიდან ითარგმნება როგორც ხელოვანი ადამიანი. ღერა, ცეკვა, შამისენზე დაკვრა, ჩაის დასხმის რიტუალი და ჩაის სახლის სტუმრებთან ღრმა და შინაარსიანი საუბარი ვიღაცებისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა და გეიშებს პროსტიტუცობაც მიაწერეს. ასეთი ადამიანების უმეტესობა რეალურად ჩაის სახლში არც კი ყოფილა და გეიშას მომსახურებით არც კი უსარგებლია. გეიშა საკმაოდ მაღალანაზღაურებადი პროფესიაა, რომელიც ჩაის სახლში იწყება და იქვე მთავრდება. მეტიც, გეიშას დაქირავება ცოლის ღალატად საერთოდ არ ითვლება. აი, ყველაფერი კი მე-17 საუკუნეში ედოს იაპონიის პერიოდიდან დაიწყო, როცა იმპერიამ თვითიზოლაცია გამოაცხადა და გარე სამყაროსგან ეს სრულიად ჩაიკეტა. ეს გახლავთ იეიასუ ტოკუგავა, ზუსტად ამ ედოს ციკლის დამაარსებელი, რომელიც 300 წლის განმავლობაში გრძელდებოდა მე-17-დან მე-19 საუკუნეს ჩათვლით. დედაქალაქი იმ დროს იყო კიოტო და სწორედ მაშინ საროსკიპოებსა და ჩაის სახლებში მსახიობებსა და კურტიზანებს გამოეყო ახალი პროფესია გეიშა. პირველი გეიშები, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, იყვნენ მამაკაცები და ეს არის ერთ-ერთი მათგანი, ტაიკო მუჩია, ესე გამოიყო ყურებოდა იგი. შემდეგ ეს თანდათან ქალებმა ჩაანაცვლეს, რადგან ჩაის სახლის სტუმრებს ზოგჯერ გეიშებთან სექსუალური კავშირის დამყარებაც უნდოდათ. თუმცა გეიშას პროფესიულ მოვალეობაში სექსი არასდროს შედიოდა, ეს უნდა ვიცოდეთ ყველა. საუკუნეების განმავლობაში ღარიბი ოჯახები თავიანთ გოგონებს ყიდნენ და მათი კავშირიც აღწყდებოდა ოჯახთან. გოგონები სპეციალურ სკოლებში მიჰყავდათ, სადაც ითვისებდნენ მარაობით ცეკვას, შამისენზე დაკვრას, მღერას, გრიმის გაკეთებას, ჩაის დასხმის რიტუალს, მაღალ სანძლებზე, ანუ გეტაზე სიარულს და რაც მთავარია, ნატიფ მიხურა მოხურას. ამას კი წლები ჭირდება ზოგადად. ისინი დღემდე იატაკზე კისრის დასადებ სპეციალურ ბალიშზე იძინებენ, რომ ვარცხნილობა არ დაეშალოთ. გეიშას ორი საფეხური არსებობს, მაიკო და გეიკო. ჩაის სახლში რიტუალების პროცესს გეიკო უძღვება. მაიკოები კი ასისტენტის როლს ასრულებენ ძირითადად და ერთგვარ პრაქტიკას გადიან ამ დროს. ძველად მაიკოს გეიკოდან სრულფასოვან გეიშად გარდასახვა ხდებოდა მიზუაგეს რიტუალის შემდეგ, რაც ქალწლობის დაკარგვას ნიშნავს. მიზუაგესთვის მამასანი, ანუ ჩაის სახლის დიასახლისი მიმართავდა ბიზნესმენებს, თუ ვინ უფრო მეტს გადაიხდიდა მაიკოს დეფლორაციაში. ეს იყო ერთგვარი აუქციონიც კი, რაც მეტთან ხას გადაიხდიდნენ, ის გეიშა მეტად ფასობდა უკვე შემდეგ. როგორც წესი, გეიშებს სექსისთვის კიმონოს არ ხდიდნენ და თან საცვლები არ ეცვა და არაცვია ზოგადად საცვლები, იმიტომ რომ კიმონოზე ზოლები არ დაეტყოთ, ანუ საცვლის ზოლები. ახლა კი გასწავლით, როგორ გავარჩიოთ მაიკო გეიკოსგან, ანუ სრული გეიშასგან. აი, დავაკვირდეთ ახლა. მაიკოებს ეკრძალება ტრადიციული ფორმით გამოჩენა მაკიაჟის გარეშე, ანუ გარე თუ გამოდის აუცილებლად აცვია ტრადიციული ფორმა. თეთრი ფერი მათ თოჯინას იერსაძლევს, ანუ სახეზე მაკიაჟი შეღებილი, ხოლო მცირედ მოხატული ტუჩები უმანკოებას უსვამს ხას და თან საიდუმლოებას. გეიშებმა სტუმრებზე ძალიან ბევრი რამ იციან, მაგრამ არსად ლაპარაკობენ. მაიკოს ვარცხნილობა, რომ დავაკვირდეთ, ანუ საკო ბუნებრივი თმა არის და საჭიროებისამებრ ალაგ-ალაგ ჩამატებული აქვს ხელოვნური თმაც. წელი სარტყელი ის ობი ქვია მას, დაახლოებით 6-7 მეტრი სიგრძისაა და სპეციალური წესით იკვრება, რომელსაც მარტო ვერაფრით შეიკრავ. მაიკოს კიმონოს მკლავები უფრო გრძელი და ფერადია და ბოლოს კისრის უკანა ნაწილი, რომელიც შეუღება ვირჩება, იაპონელთა აღქმით არის ეროტიკული, მიმზიდველი და ერთადერთი დეტალი. აი, ხედავთ ხომ? ერთადერთი დეტალი, რომელიც მის პიროვნულობას უსვამს ხას. გეიკოს, ანუ სრული გეიშას თავზე აუცილებლად ახურავს პარიკი. აცვია უფრო სადა კიმონო მოკლე სახელოებით და სარტყელიც მოკლე აქვს. თუმცა მაიკოსგან განსხვავებით, გეიკოს სულაც არ უწევს ყოველთვის ასე გამოწყობა. როცა ჩაის სახლში არ უწევს მუშაობა, მას შეუძლია კიდევ უფრო სადადაც გამოიყურებოდეს. გეიშას თითოეული კიმონო რამდენიმე $1000 ღირს და ფერებს წელიწადის დროების მიხედვით იცვლის. აი, აქვე გავაქარწლებ იდეას გეიშების პროსტიტუციის შესახებ და გიჩვენებთ ნამდვილ კურტიზან ქალს იაპონიაში. ოირან. დიახ, სწორედ ასე ერქვა კურტიზანს იაპონიაში და გეიშასგან განსხვავებით ეს პროფესია ამ სახით აღარ არსებობს. აი, თქვენ ახლა ხედავთ მხოლოდ თეატრალიზებულ მსვლელობას, რომელიც, ანუ, რეალურად ნამდვილი ოირანი ის არ არის. ოირანებს უძირფასესი და ყველაზე გამომწვევი კიმონოები ეცვათ, ჰქონდათ დიდი სარჭებით დამაგრებული ვერბერთელა ვარცხნილობა და ძალიან მაღალ სანძლებზე იდგნენ. სარტყელს კი წინა მხარეს იკრავდნენ, ესეც კიდევ ერთი განსხვავებაა, რადგან ხანდახან სექსის შემდეგ თვითონ უწევდათ თავიანთი თავის მოკაზმვა. კიდევ ერთი დეტალი, ოირანებს ფეხები ყოველთვის შიშველი ჰქონდათ, რაც დამატებით სექსუალურობას ზენდათ მათ. ასე რომ გეიშას და ოირანს სულ სხვადასხვა ფუნქციები გააჩნდათ. მაშინ ჩნდება კითხვა, საიდან უკავშირებენ გეიშებს პროსტიტუციას?
Pasuks, meorem soplio omizeva. Sorat misi dasrulebis shemdeg, rodesats Japoniam kapitulatsia gamoatsxada kveqana amerikeli jariskatsebit gaivso. Matsmenoda takhvetseli knilebebis geishebis shesakheb, romlebtan ertadats chais daleva erti siamoneba iqo. Geishebsats ukve uchirdat imkhanat, radgan zalyan bevri chaisakhli ubrolo daiqva, daingra, daikhura da pulis sashonalat sekszets tanqtebodnen. Tan mati ritualebi amerikelebistvis namdvlad ar iqo gasagebi. Am să dai mai târziu, măsuri jazzy, musicali, dar ce ai să aflebi și dumale băt nelnela creboda. Dacă ești așa cultura, uite, japonele bici, așchali tau bici, japonele bici, să ski, modulele bulia, da, și să bem însăt nelnela, ce ai să aflebi cultura, acat să cuvdeba. Magram erzget cu trom. Ești așa funcția, dar mă să cureba upros tau bici, care devari, și nărcune bulia, da, interesse bula, așchal gazurdebici. Da, că mă să dau mă te prom. Ești așa gal upromet, adresa de obicei tarcia vizuali. Anu es misiere, acat să comerții sunt asadrisi, dar ce tori arți muzica de dat, dintr-o geisha are aris holul profesie, geisha aris schorobis cesi. Am schorobis cesi rom, izdio, mașin, zalian, tuli, etape, unda gaier, da, este unda iți schobro. Și să vam, este tu, că eu inmez ca da, ugia, geisha asta în surat, Japonia și Didi Alba, tobi, te sarist, turiste, bistui, sta da, gebuli, pandi, da, ara, nabduli, geisha, da, nabduli, geisha, holul, ceai sahșim, sahurops, da, ik mușaop, da, ceai sahșim, șesu, asta, aram, holul, didi, puli, aram, didi, sanas, no, bozare, sunt, da, se martilot, armii, ghehepen. Poate să interesu, am bisena, ha, ca multe ce mi YouTube ar fi da, se vede comentarii și ar da ca uite, dați-vă rot, chide vrate, maze, gava, că e tot video.